თუ ეს არის ჩემი ბოლო, სასაფლაომ ჩემი ბოლოს. თუ ეს არის ჩემი წერა, ეს ყოფილა ბედის წერა. თუ ეს არის ჩემი ბოლო, ანგელოზმა მithავ ბოლოს. მე შენ მია ჯოჯოხეთში ბნელ უფსკლულმა არ ჩამქოლოს. და თუ მოკვდები მე ერთს ვითხოვ თეთრ სტიქარში, არ განიკითხოთ. და თუ მოკვდები მე ერთს ვითხოვ ანგელოზო არ გამრიყო მე. უფალს ვთხოვ რომ დამრთვოს. უფალმა მითხრა ადამიანო თქვი შენი სიტყვა ვიცი? ამის თქმა შენ ძლიერ გინდა ხედავ. ხედავ უფალო სიტყვის თქმასო ბედავ ხედავ უფალო ცრემლოსთვის ხედავ. უფალო ამის მომეცნება ჩემი ცხოვრების დავწერო მცნება არ გთხოვ მე შველას. მომეცნება ჩემი ცხოვრების რომ წერო მცნება უფალმა ამაყმა მე გადმომხედა. და თითქოს პასუხად მან მომცა შვება წამსვე დავდუმდი მომაწვასევ და უხმოდ რეკილი ლაპარაკს ბედა მსდიოდა ცრემლი. ავყევი ვნებას და ჩემმა გულმაც სამჯერ იფეთქა, იფეთქა და სულმაც იქვე იფეთქა. უფალო მხედავ მწუხალს და მღელვარს შენ ჩემში ხედავ უდიდეს სევდას დამეხმარე მე უმწეო ცოდვილს. მომეც მე შვება, მომეც მე შვება. წამს გაჩერებულ საში იელვა თითქოს ღრუბელმა მკაცრად იფეთქა. გამომიტანეს სასჯელი დიდი მე ღმერთის მქონდა ურიცხვი რიდი ვერ ვთხოვე შვება. ვერ ვპოვე შვება. ღმერთმა არ მომცა მე ამის ნება. უფლიც მე გვერდით არ მქონდა სივრცე შავი ღრუბელიც დაიძრა მძიმე ქალაქს ზემოდან ამაყად ადგა უფალი და ხელის წვიმის წვეთები მიწაზე დასა. დასა წვეთები ღრუბელი ცრემლი. თითქოს ტიროდა უჭირდა რაღაც ჩემი ცოდვებით დამძიმებული იყო ეული იყო სნეული მაშინ გავიგე ცხოვრების ფასი როცა არ მქონდა არც ერთი შანსი. დაბლა დავხარე უეცრად თავი მაშინ გაიღო სიმართლის კარი მე გამისვენე კარს მიღმა გაღმა უკან დავტოვე ცოდვის ბილეთი. თურმე ცოცხალმა იქ მოიხადე სასჯელი დიდი, სასჯელი დიდი და განვისვენე მდუმარებაში და განვისვენებ მწუხარებაში.